ლომის წილი ამერიკულ ანგლო-საქსონურ ოჯახებზე მოდის. ეს ოჯახები ერთმანეთთან ქორწინებებით არიან შეკავშირებულები. მათ ასევე საერთო ბანკები, ტრანსნაციონალური კომპანიები და კორპორაციები აქვთ და ეს ყველაფერი შავი არისტოკრატიის ორდენის მიერ კონტროლდება. ეს არისტოკრატიული ოჯახები დღეს ამ საქმით ხელს აღარ ისვრიან. სამაგიეროდ მათ საკუთრებაში არსებული ბანკები, ტრანსნაციონალური კომპანიები, სპეცსამსახურები ყურადღებით აკონტროლებენ ნარკოვაჭრობიდან შემოსული უზარმაზარი შავი ფულის გარეცხვას. დღესაც აზიიდან ევროპაში შეტანილი ოპიუმი გადასამუშავებლად მიდის სამხრეთ საფრანგეთში განთავსებულ ლაბორატორიებში და იქიდან მთელს მსოფლიოში. აზიიდან ევროპაში ნარკოტრანზიტის ერთ-ერთი დიდი ცენტრია კოსოვოში განლაგებული ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა ბონდ-სტილი. ავღანეთიდან ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო სამხედრო ტრანსპორტით ხდება ბონდ-სტილში ოპიუმის ჩატანა და შემდეგ მისი დისტრიბუცია მთელს მსოფლიოში. დისტრიბუციას ალბანელი ნარკობარონები აკონტროლებენ. ავღანეთის მხარეს კურატორობს ყოფილი პრეზიდენტის კარზაის ძმა, ხოლო კოსოვოს მხარეს ასევე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ჰაჩიმ ტაჩი. ნარკოვაჭრობაში ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოც იღებს მონაწილეობას. რეიგანის ადმინისტრაციის დროს ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს ყოფილმა დირექტორმა ბილ კეისიმ სიკვდილის წინ აღიარება დაწერა, რომ მისი ორგანიზაცია მონაწილეობას იღებდა ნარკოტრაფიკში, კოდური სახელით ამადეი. ასევე საინტერესოა დევიდ როკფელერისა და ჰენრი კისინჯერის მიერ იამაიკაზე შექმნილი ორგანიზაცია სახელით კარიბის აუზის ინიციატივა, რომელიც განჯის სახელწოდებით ცნობილი ყველაზე ძლიერ მოქმედი მარიხუანის ვაჭრობით არის დაკავებული. დღევანდელი იამაიკის ეკონომიკა ამ ნარკოტიკული საშუალების ვაჭრობაზეა დამოკიდებული. აზიაში ოქროსა და ოპიუმის ვაჭრობის ცენტრი არის ჰონკონგი. მის ბირჟას ბრიტანელ ოლიგარქთა კლანის წარმომადგენლები, კერძოდ კეზვიკები აკონტროლებენ. ბირმელი და ჩინელი ოპიუმის წარმოებლები $100 ბანკნოტებს არ ცნობენ. ისინი ნარკოტიკებს პირდაპირ ოქროზე ცვლიან. სწორედ ამით აიხსნება ჰონკონგის ბირჟაზე ოქროს ძალზე დიდი რაოდენობით ბრუნვა. შავი არისტოკრატიის წარმომადგენლები მშრალი კანონის დროს კანადიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ვისკის შეტანის ოპერაციებს აკონტროლებდნენ. სწორედ შავ არისტოკრატთა რჩეული 300 ოჯახის, ეგრეთ წოდებული 300 კომიტეტის წევრი იყო გრაფი ჰეიგი, რომელმაც თავისი ალკოჰოლური ბიზნესი კენედების ოჯახს, კერძოდ ჯო კენედის გადასცა. ჯო კენედი პრეზიდენტ ჯონ ფიჯერალდ კენედის მამა იყო. მშრალი კანონის დროს ვისკის გადატანის სქემა იმ სქემის წინამორბედი იყო, რომელიც სქემითაც ბრიტანეთიდან ჩრდილო ამერიკის კონტინენტზე ჰეროინის შეტანა დღესაც ხორციელდება. ჰეროინის მარშრუტს აკონტროლებს 300 კომიტეტის მიერ დაფუძნებული კანადური საიდუმლო საბჭო და წმინდა იოანე იერუსალიმელის რაინდთა ორდენი. 300 კომიტეტის არისტოკრატიულ ოლიგარქიული ოჯახების წარმომადგენლები დღევანდელი ბრიტანული პოლიტიკის ისტაბლიშმენტს წარმოადგენენ. მათი ტიტულები მემკვიდრეობით მამიდან უფროს შვილზე გადაიცემა. ამგვარი სისტემა იმის გარანტიას იძლევა, რომ უცხოები
ვერც კი იოცნებებენ დიდი ბრიტანეთის პოლიტიკურ ელიტაში მოხვედრას. მაგალითისთვის ავიღოთ ლორდი გალიფაქსი, 300-თა კომიტეტის წევრი. მეორე მსოფლიო ომის დროს იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდი ბრიტანეთის ელჩი იყო და პრეზიდენტ რუზველტს 300-თა კომიტეტის გადაწყვეტილებებს უშუალოდ აცნობდა. მისი ვაჟი ჩარლზ ვუდი როჩილდების ახლო ნათესავზე, მისის პრიმაროუზე დაქორწინდა. ლორდი სუიტლინგის უკან კი ბანკ ინგლისის სახელგანთქმული მმართველის მონტეგიუ ნორმანის გვარი იმალება. მონტეგიუ ნორმანი თავის მხრივ ვენეციელი არისტოკრატების პირდაპირი შთამომავალია. 300-თა კომიტეტზე უოლ-სტრიტი, ბანკები და სადაზღვეო კომპანიები მუშაობენ. სადაზღვეო კომპანიებს შორის ორს განსაკუთრებული ადგილი უკავია: ვენეციური ესიკურაციონ ჯენერალი და რეუნიონ ადრიატიკა დი სიცილია. ამ ორი გიგანტის დირექტორთა საბჭოს კურირებს ჯუსტინიანების ოჯახი, რომლებიც თავის წარმოშობას იმპერატორ იუსტინიანეს უკავშირებენ. საბჭოში ასევე არიან ვენეციელთა ძველი არისტოკრატიის წარმომადგენლები, ლუზატები და ორტალინები. ბრიტანულ გავლენიან კომპანიას იგლ სტარს ვინძორების ოჯახი აკონტროლებს. იგლ სტარსი გახლავთ Mi6-ის და ასევე უმსხვილესი ბანკების ჰილ სამუელის, N.M. როჩილდის და ბარკლის ბანკის მთავარი კოორდინატორი. 300-თა კომიტეტის წევრები ასევე არიან ესპანელი ჰაბსბურგების ფინანსური ოჯახი, ელი დე როჩილდი, გერმანელი ბარონი ავგუსტ ფონ ფინკი, ორსინების საგვარეულოდან ფრანკო ორსინი დე ბონაკასი, ალბას ოჯახი, ჰერცოგი ალბას შთამომავლები, ბელგიელი როჩილდების ნათესავი ბარონი პიერ ლამბერი და ფონ ტურნი უნ ტაქსის ოჯახი, რომლებიც მთელი გერმანიის ფოსტის მეპატრონეები იყვნენ. ძალზე მოკლედ მოგახსენებთ ამ ოჯახის შესახებ. თურნ უნ ტაქსისი გახლავთ წმინდა რომის იმპერიის არისტოკრატიული წარმომავლობის ოჯახი, ევროპის საფოსტო სამსახურის ერთ-ერთი ფუძემდებელი. მათ სასახლე რეგენსბურგში აქვთ. თურნ უნ ტაქსის საგვარეულო სათავეს ლომბარდიელი სინიორებიდან დელა ტორედან იღებს. ისინი 1237-77 და 1302-14 წლებში მილანის პატრონები იყვნენ. ამ ოჯახიდან წამოსული როჟერი ბერგამოსთან ახლოს ტასოს მთასთან დასახლდა და აიღო სახელი დელ ტასო, რომელიც შემდეგ შეიცვალა დე ტასისით, იგივე ტაქსისით. 1490-1516 წლებში ფრანც ფონ ტაქსისმა ვენასა და ბრიუსელს შორის პირველი რეგულარული ფოსტა დააარსა. მისი ძმა, ესპანელი გენერალი იოჰან ფონ ტაქსისი ჰოლანდიაში ძალზედ გავლენიანი პიროვნება იყო. 1624 წელს ლეოპოლდ პირველის მიერ ლომარ ფონ ტაქსისი იმპერიის მთავრის საფეხურზე იქნა აყვანილი. 1786 წელს ტაქსისების საგვარეულო შვაბიის თავადთა უფლებაში ავიდა, ხოლო 1819 წელს თურნი უნ ტაქსისის სახლმა პრუსიისგან პოზნანის 3 რეგიონი მიიღო საჩუქრად. 300-თა კომიტეტის სათავო ოფისი
ლონდონ სიტიშია განლაგებული. ლონდონ სიტის, ანუ უბრალოდ სიტის ფართობი არის 1 კვადრატულ მილზე ცოტათი დიდი. სიტის ლორდ მერი და ქალაქ ლონდონის მერი სხვადასხვა პიროვნებები არიან. სიტიში ვიზიტისას, თუ ვიზიტი ოფიციალურია, ინგლისის დედოფალს სიტის შესასვლელთან სიტის ლორდ მერი ხვდება და მისი ნებართვით მონარქი ვიზიტს ახორციელებს. დიდი ბრიტანეთის პოლიტიკური სისტემა სიტის ქალაქური კორპორაციიდან იღებს სათავეს. სიტი მჭიდროდ არის დაკავშირებული სამეფო გვირგვინთან და პარლამენტთან, მაგრამ მათ არ ემორჩილება. რიჩარდ ლომგულიდან მოყოლებული ინგლისელი მონარქები სესხებს სწორედ სიტიდან იღებდნენ. სიტი არის ძველი და პატარა ინსტიტუტი, რომელიც პირად ურთიერთობებს ეფუძნება და არ შეესაბამება არცერთ თანამედროვე პარადიგმას. სიტი არის შუა საუკუნეების კომუნა თავისი უზარმაზარი კაპიტალით. ის უბრალოდ შეუფასებელია. თუ ვენეციის სიმბოლო ფრთიანი ლომია, სიტის სიმბოლო გრიფონია, ფრთიანი არსება ლომის ტანითა და არწივის თავით. ამ არსების ქანდაკებები სიტიშია განლაგებული, რაც ყაჩაღობით დაგროვილი სიმდიდრის სიმბოლოს წარმოადგენს. 1613 წელს სწორედ სიტიში გახსნეს ბაროხებმა თავისი სტანდარტ ჩარტერ ბანკი. ბაროხებზე მოგვიანებით ვისაუბრებ. ვილჰელმ ორანელმა სიტის ფულებით თავისი სიმამრი ჯეიმს მეორე სტიუარტი ტახტიდან ჩამოაგდო. ძველ არისტოკრატიულ ოჯახებთან ერთად სხვადასხვა დახურულ საზოგადოებებში, კლუბებში თუ ლოჟებში ასევე გაერთიანებულები არიან ებრაული წარმომავლობის ოჯახები, რომლებსაც დედოფალი ვიქტორიას გარდაცვალების შემდეგ 1901 წელს უფლება მიეცათ ძველ ინგლისურ და ევროპელ არისტოკრატიულ ოჯახებთან სისხლით ნათესაური კავშირები დაემყარებინათ. ისინი აქტიურად ჩაბმულები არიან მსოფლიო პოლიტიკურ ფინანსური პროცესების განვითარებაში. მათ შორის განსაკუთრებული ადგილი უკავიათ ბაროხების, ოპენჰეიმერების, ვარბურგების, როჩილდების, კუნების, ლოიბების, შიფების ოჯახებს. რატომ მიანდო ძველმა ევროპულმა არისტოკრატიამ ასე რიგად სასიცოცხლო მნიშვნელოვანი საქმის წარმოება, როგორიცაა ფინანსები, აზიიდან გამოსულ განსხვავებული რელიგიისა და ეროვნულობის მქონე ადამიანებს? განა ვენეციელთა საუკეთესო მოწაფეებს, ინგლისელ და ევროპელ არისტოკრატებს საკუთარი რიგებიდან საკმარისად არ ჰყავდათ წარჩინებული ბანკირები, კომერსანტები და ფაბრიკანტები? რასაკვირველია, ჰყავდათ, მაგრამ საქმე იმაში გახლავთ, რომ ძველი ევროპული არისტოკრატია იყენებდა და დღესაც იყენებს ებრაული წარმომავლობის მაღალი დონის ტოპ მენეჯერებს, როგორც დაქირავებულ ფინანსისტებს, ადამიანებს, რომლებიც საზოგადოების ყურადღებას იქცევენ. დიდ ფულს სიჩუმე უყვარს. ამიტომაც ძველი არისტოკრატები ჩრდილში ამჯობინებენ ყოფნას. მათ ებრაელი ტოპ მენეჯერები წინა პლანზე გამოჰყავთ და ამ გზით აყალიბებენ საზოგადოებრივ აზრს ებრაელთა ყოვლის შემძლეობაზე. შავი არისტოკრატია იმ ებრაელებს ირჩევდა, ვისაც ასეთი როლის თამაში სურდა და იმავდროულად მათი სახლებისთვის მაქსიმალური მოგება მოქონდათ. ნიჭიერ ებრაელებს, რომლებიც გაგებითა და მორჩილებით გამოირჩეოდნენ, დროთა განმავლობაში შავი არისტოკრატია ბრძანებელთა ელიტაში იღებდა. ხოლო ისინი, ვინც
უგულებელყოფდნენ მაღალ ნდობას და საკუთარ დამოუკიდებელ თამაშს იწყებდნენ, წარმოიდგენდნენ რა თავს რაღაც ძალად ელიტის მიერ უმალვე ნადგურდებოდნენ. მოვიყვან ზიუსა ოპენჰეიმერისა და მაიერ ამშელის, ანუ პირველი როჩილდის მაგალითებს. იოსებ ბენ ისახარ ზიუსე ოპენჰეიმერი 1698-1728 წლები იყო ვიურტემბერგის ჰერცოგის კარგ ალექსანდრეს საქმეთა მმართველი. ნიჭიერი ებრაელი ვაჭარი და კერძო მევახშე ბანკერი ზიუსე ოპენჰეიმერი ბედის წყალობით ვიურტემბერგის მხარის ფინანსთა მინისტრი, გადასახადების ამკრეფი, მსხვილი მეწარმე და ჰერცოგის საიდუმლო მრჩეველი გახდა. თანამდებობიდან გამომდინარე, იგი კოორდინაციას უწევდა ჰერცოგის ყველა ფინანსის. მან მნიშვნელოვან ადმინისტრაციულ თანამდებობებზე თავისი კაცები დასვა. მარილზე, ღვინოზე და თუთუნზე მონოპოლია დააწესა. პრივილეგიებს ფულზე ხიდა, ხალხს დიდ გადასახადებს უწესებდა და მაღალ პროცენტებში მევახშეობდა. ჰერცოგი ალექსანდრეს გარდაცვალების შემდეგ ზიუსე ოპენჰეიმერი დაიჭირეს და სიკვდილით დასაჯეს. ეს ისტორია ასევე აღწერილი აქვს ლეონ ფეხტვანგერს თავის რომანში ებრაელი ზიუსე. ზიუსე ოპენჰეიმერმა უგულებელყო მაღალი არისტოკრატიის მიერ დადგენილი წესები. საკუთარი თავი დამოუკიდებელ მოთამაშედ წარმოიდგინა. გურწფელობით და სიმართლით არ ემსახურა ელიტას და ამიტომაც პატრონებმა იგი სიკვდილით დასაჯეს. ეხლა ვნახოთ როგორია მეორე ნიჭიერი ებრაელი, კერძო მევახშე ბანკირის მაიერ ამშელის, ანუ პირველი როჩილდის ისტორია 1754-1812 წლები. ფრანკფურტის გეტოში დაბადებული მაიერ ამშელი პატარობიდანვე რაბინობისთვის ემზადებოდა. მათემატიკური ნიჭით დაჯილდოებული მაიერი უხილავმა ხელმა ჰანოვერის ოპენჰეიმერების ბანკში გაამწესა. საბანკო ცოდნისა და პრაქტიკის მიღების შემდეგ 20 წლის მაიერი ფრანკფურტში დაბრუნდა. დაიწყო მევახშეობა და ძველი მონეტებითა და მედლებით ვაჭრობა. ერთ მშვენიერ დღეს მაიერმა ჰესენ-კასელის კურფიურსტს ვილჰელმს უნიკალური ძველი მონეტების კოლექცია საჩუქრად მიართვა და სულ მალე ჰესენ-კასელის კურფიურსტის ვილჰელმ მეცხრეს გოფ ფაქტორი, ანუ ფინანსების გამგებელი გახდა. საიდან ჰქონდა 20 წლის ღარიბ ებრაელ ახალგაზრდას ისეთი ძველი მონეტების კოლექცია, რომლითაც გააკვირვებდა ევროპაში იმ დროისთვის ყველაზე მდიდარ ადამიანს? რატომ დაუახლოვდა ვილჰელმი ესე სწრაფად მაიერს? რატომ ანდო ჰესენ-კასელის კურფიურსტმა თავისი ფინანსები სწორედ მაიერს? რა არ იყვნენ მაიერ როჩილდზე უფრო ნიჭიერი სხვა ებრაელი მევახშე ბანკირები? დავიწყოთ ჯერ იმით, რომ ამშელ მაიერი საბანკო საქმიანობის შესასწავლად გამწესებულ იქნა ჰანოვერში, ოპენჰეიმერების საბანკო სახლში. ეს ბანკი იმ დროს გახლდათ გერმანიისა და ავსტრიის სამეფო სახლებში ებრაელთა მოღვაწეობის სათავო ოფისი და იმავდროულად აკონტროლებდა დიდი ბრიტანეთის ჰანოვერთა დინასტიის მონარქთა ოჯახის ფინანსებს. ჰესენ-კასელის მეფე ვილჰელმი სისხლით ნათესაურ კავშირებში იმყოფებოდა ავსტრიელ ჰაბსბურგებთან, რუსეთის რომანოვებთან, ანუ შლეზვიგ-ჰოლშტეინ-გოტორპებთან და ბრიტანელ ჰანოვერებთან. ვილჰელმის დედა მერი ბრიტანელი იყო
ინგლისის მეფე გიორგი მესამეს მამის, უელსის პრინცის ფრედერიკის და. აი, სად მოხვდა მაიერ ამშელი. წარმოუდგენლად ბევრი სასწაულია ერთი ღარიბი ფრანკფურტელი ებრაელი ბიჭისთვის, რომელსაც რაბინობა სურდა. დამეთანხმებით, არა? 1808 წელს მაიერ ამშელი ჰესენ-კასელის სამეფოს ფინანსების გამკარგავი ხდება. პირველი მილიონი მან ვილჰელმთან ერთად ინგლისის ჯარში გასაწვევი გერმანელი რეკრუტების გაყიდვით იშოვა. ვილჰელმის ბიძაშვილის, ინგლისის მეფის გიორგი მესამეს ჯარში რეკრუტირებული გერმანელი ჯარისკაცები ინგლისელების მხარდამხარ ამერიკელების წინააღმდეგ აწარმოებდნენ საომარ მოქმედებებს. ერთი ასეთი ჰესენელი რეკრუტი, როგენფელდერი, ომის შემდეგ კონექტიკუტის შტატში ჩასახლდა. სწორედ ეს როგენფელდერი გახლდათ ევროპელი ბანკირების ოლიგარქიული კრეატურა ამერიკაში. ამ სპეცოპერაციამ რამდენიმე ხანში როგენფელდერების შთამომავლებიდან პირველი როკფელერი შვა. 1809 წელს მაიერ ამშელი ჩვენთვის უკვე ნაცნობ ტურნი ტაქსისის კომპანიაში მაღალ ფინანსურ პოსტს იკავებს. თითქმის იმავდროულად იგი იოანიტთა ორდენის ფინანსისტი ხდება და ორდენის მაგისტრს იტალიელ ტომ მაზოს უახლოვდება. იმ პერიოდში ნაპოლეონმა ორდენის სიმდიდრის კონფისკაცია განახორციელა, მაგრამ საფრანგეთის იმპერატორს სასაცილო თანხა შეხვდა. ორდენის მნიშვნელოვანი სიმდიდრე მაიერ ამშელის ხელმძღვანელობით ჯერ გაქრა, ხოლო შემდეგ ინგლისში აღმოჩნდა. მაიერ ამშელ როჩილდი 1812 წელს გარდაიცვალა. მას 5 ვაჟი და 5 ქალიშვილი დარჩა. უფროსი ვაჟი ამშელი ფრანკფურტის ბანკის მეპატრონე გახდა, სოლომონი ვენის ბანკის, ნათანი ლონდონის ბანკის, კალმანი ნეაპოლისა და სიცილიის ბანკების, იაკობი იგივე ჯეიმსი კი პარიზის ბანკის. მათ შორის ყველაზე ნიჭიერს, ნათან როჩილდს, ბრიტანეთის არისტოკრატიამ მამისა და ძმების სამსახური დაუფასა და ვატერლოს ბრძოლის დამთავრების შემდეგ ძმებში რიგით მესამე როჩილდს ინგლისური ფინანსური ნამცხრიდან საკმაოდ მოზრდილი ნაჭერი არგუნა. საფრანგეთთან ომის დროს პორტუგალიაში მყოფ ინგლისელთა სამხედრო ნაწილს ფულით იაკობ როჩილდის ბანკი უზრუნველყოფდა. იმპერატორ ნაპოლეონსაც კი არ ჰქონდა უფლება შავი არისტოკრატიის ფინანსური მენეჯერისთვის ხელი ეხლო. ბურბონების რესტავრაციასაც როჩილდები აფინანსებდნენ. სწორედ რესტავრაციის შემდეგ საფრანგეთი ინგლისის უმცროს პარტნიორად გადაიქცა. როჩილდები ყოველთვის თავიანთი პატრონების მითითებებით მოქმედებდნენ, ამიტომაც მათ ელიტის სამსახური დაუფასდათ. დედოფალ ვიქტორიას სუეციის არხის აქციების შესასყიდად თანხა დასჭირდა. მაშინ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა დიზრაელმა წამოიძახა, როჩილდები არ შეიძლება ზედმეტები იყვნენ და მართლაც 1875 წელს ნათანაელ როჩილდმა ინგლისის ლორდის ტიტული მიიღო. იგი პირველი ებრაელი იყო, რომელიც სამეფო კარმა ლორდის ტიტულით დააჯილდოვა.